გენაცვალე. მოდი თაფლი წაიღე რა. ძალიან კარგი. მე თვითონ მყავს ფუტკრები, ისეთი გაწვრთნილი, კარგი. არა ქალბატონო, მე ალერგიული ვარ თაფლზე, მადლობა დიდი. ერთი წუთი. ხო და ალერგიული რო ხარ, წაიღე, შვილო, ძალიან კარგი არის ეს ალერგიისთვის ძალიან კარგია. არა ქალბატონო, თაფლზე მაქვს ალერგია და რო შევჭამო, ანაფილაქსიური შოკი დამემართება. უიმე, კარგი ერთი ეგ არის რაღაცა ის მითი არის ანაფილაქსიური არა ის. დექსამეტაზონი არა გაქვს? არა, არ მაქვს. დაირჭე და ის მტვერი? რისი მტვერი? ფუტკრის მტვერი. რას ნიშნავს ეს? ამაზეც ალერგია მექნება. არა შვილო, დაიყარე, წაისვი მერე და დაწექი და აი კანი არის როგორც ქალბატონო, ჩემი სიკვდილი გინდათ კაცო. შენ მოგაყარე ფუტკრის მტვერი მართლა. ესე არად მელაპარაკე გადი იქით კაცო ერთი რა, გადი იქით რა. ალერგია მაქვს მეთქი, გეუბნები ამხელა ქალი ხარ და გინდა რომ მომკლა კაცო და გამწირო ახალგაზრდა ბიჭი. ეხლა წესიერად თუ გამოუშვი ეს ფუტკრები დავაკმენინებ შენ თავს იცოდე. ეხლა ვიკვირტები და მოუნდა რომ მოვკვდე. ერთი წუთი. ზაზა! რა გინდა? ჯონი, ფუტკრებს ვეძახი. თემური, ნონა, ნანა, ნათია, გამოდით ერთი დაეხვიეთ რა. თემური, ნონა, ვაჟა. ვის ეძახით ქალბატონო, ვის ეძახით? ჩამოვიდა ვაჟა თბილისიდან. აბა თქვენ იცით, შეესიეთ.